ეხლა ყველამ კარგად მომისმინეთ. ყველა თვალებს იმიყურეთ და ისე მომისმინეთ. მე ეს ოცხს ხელში არ ავიღებ, ჭუჭეს არ დავრეცხავ, საჭმელს არ გავაკეთებ და არც ისეთი მიმზიდველი და სიმპათიური ვარ, როგორც ეს ერთის შეხედვით ჩანს. გასაგებია? ხო გასაგებია? ერთი, აი, ერთი აქეთ მოიწიე, ა? შენ ოდნავ ღიპიანო, რა გინდა? ერთი შენი სახელი მითხარი. კუკუშა. როგორ? კუკუშა! რაზე დაგიჭირა? გაუპატიურებაზე. ერე ბიჭო, გაუპატიურება რო არასწორი საქციელია, იცი? და შენ გინდა ეხა ეგ დანაშაული გაგიმეორო? ჰა? აი ესე. და არავინ არ მებლატაოთ რა. გასაგებია? ე. ვინმესი ხო არ გესლებით ბიჭო? ჰა? თქვენ ხო არ აურიეთ ბიჭო ვაფშე? დაგჭირით ბიჭო დაგხოჭავთ სულ ყველას ბიჭო. მაყურებელი უნდა ვიყო ბიჭო, მე ყველაფერს უნდა უყურო, კამერას უნდა უყურო. აი ეს რა უნდა იყო? მაყურებელი უნდა უყურო. ესე იგი მაყურებელი უნდა იყო, ხო? უნდა ვიყო. მოდი ერთ შეკითხვას დაგისვამ რა. მიდი ძმაო. მიდიხარ ქუჩაში. ხო. აქეთ დევს შეხედე რომ დაინახე დევს 100,000 დოლარი. აქეთ დევს კაი ბიჭობა, რომელს აიღებ, ძმაო? 100,000 დოლარს ავიღებ, იმიტომ რომ კაი ბიჭი ვარ უკვე, აი, მიგასვი! თინა ჩემი კუკუშა ბიჭო, მასეთები რო ესლებოდეს ჩემი, რას ლაპარაკობ ბიჭო? სახლში ძმაო, იწვის ხუთი კაი ბიჭი რა. მეხანძრემ ჩააქრო ოთხი. რამდენი კაი ბიჭი იწვის? კაი ბიჭები არ იწვევიან, ძმაო, მიგასვი! მიგასვი! აი ვინა ბიჭო, მე ვინ უნდა ჩამჭრას ბიჭო? კუკუშ! რა გინდა ძმაო? აბა ნაძორი თქვი. ე, თქვი ბიჭო. ე, ნაძორი თქვი აბა. ე, ნაძროლი. როგორ? როგორ ვერ გავიგე, თქვი? ნაძროლი. რა? როგორ? თქვი ბიჭო, ვერ გავიგე. ნაძროლი. თქვი ვერ გავიგე. ნაძორი, ნაძორი, ვიპოვე ნაძორი! ნაძორი! მაინც ვერ ჩამჭრით ბიჭო, შანსი არ გაგაქვთ, გაიგე ბიჭო?